აი, სარეკლამო ჭრიჭრის მერე გიბრუნდებით ისევ ეთერში და ვაგზელებთ ბატონ პეტრე მამრაძესთან ძალიან საინტერესო თემას თუ საიდან წამოვიდა დღევანდელი რუსეთ-ამერიკის ძალიან გართულებული თეთრობა და რატომ დაიწყო ახალი ცივი ომი და ბატონ პეტრე კარგად საინტერესო ლაპარაკობდა იმ ისტორიულ ფაქტებზე, რომელიც წინ უსწრებდა და რომლითაც მიხედვით შეიძლება ჩვენ ფაქტიურად გავაკეთოთ ეგგვარი კონფირმაცია იმისა, რომ ამერიკა რუსეთს ყოველთვის ესე ვთქვათ იყო საკმაოდ ჰქონდა ძალიან რთული იერსახე, ძალიან რთულ პირობებში ვითარდებოდა და მოიყვანა კონკრეტული кейსტადები. ბატონ პეტრე, თქვენ ძალიან საუბრობთ 2008 წლის ორლებზე, როდესაც კონდოლიზა რაისმა ბრძანა რომ თეთრი 2001 წელს. 2001 წელს მოდიში ხო. 11 სექტემბრის შემდეგ. თემაზე რომ წითელი ხაზები. იმ დღეს თუ მეორე დღეს ურეკავს პუტინი და აი ამას ეუბნება რომ გეხმარები ყველაფერში, მაგრამ სამხრეთ საზღვრებზე უნდა ჩავატაროთ ანტიტერორისტული ოპერაცია. გულისხმობს ბანკის, გულისხმობს საქართველოს. კონდოლიზა რაისმა შეახსენა წითელი ხაზებზე უთხარიო და ბუშმა უპასუხა შემდეგი რამ. ბუშმა თქვა რომ ძალიან დიდი მადლობა ამ ზადყოფნისათვის, დახმარებისათვის, რაც ნამდვილად გჭირდება, მაგრამ რაც შეეხება სამხრეთ საზღვრებს, კერძოდ საქართველოსაც, ჩვენ მოვილაპარაკეთ მეგობრულად, რომ ჩვენ ამ ზონაში არ ჩავერევით, არც თქვენ, არც ჩვენ, მაგრამ შეიძლება ერთობლივად დავეხმაროთ ქართველებს, რომ გაუმკლავდნენ იმ პრობლემებს, რაც საქართველოს შეიძლება იყოს. იგულისხმებოდა რომ თუ ბანკში რამე ხდება, ასე შემდეგ, არ შემიძლია არა თქვა აქ თავის დროზე საიდუმლო ინფორმაცია იყო. პუტინმა რამდენჯერმე უთხრა შევარდნაძეს, რომ გილაევი ნორმალური კაცია, მასთან ლაპარაკი შეიძლება და თქვენ სხვა არაფერს გიშავებთ. ეს იმ ფონზე, როცა რუსეთში იბეჭდება სულ წერილები იმის თაობაზე, რომ გილაევი დარჩა ერთადერთი, ვინც შეინარჩუნა ავტორიტეტი ჩეჩნეთში, მათ შორის ჩეჩენ მებრძოლებში და ვინც მისაღებია მოსკოვისთვის. ანუ იერი იყო, რომ ამზადებენ სხვადასხვა ამის დაკავშირებით ბატონ პეტრე მე მინდა გავიხსენო, მე მოვიყვანო ერთ მაგალითად ეხლა სულ ახალ ქართულ პრესაში, მე მგონია არ შემოთვლება მე ვიტყოდი ეს ხო სარეკლამო განცხადებად. ესე იგი ჟურნალ გზაში დაიბეჭდა საინტერესო ინტერვიუ ბატონი ჩეჩნეთის ჯოხარ დუდაევის ნიშვილის და ჩეჩნეთის ცნობილი ასე ვთქვათ საველე მეთაურის და ბრიგადის გენერლის უმარ იდიგოვის საინტერესო ინტერვიუ, სადაც ბატონ უმარმა გაიხსენა ეს სწორედ ის პერიოდი 2001-2003 წლები ბანკის პერიოდში და აი მისივე ხა ბატონი უმარი ძალიან უნიკალური პიროვნებაა და მან ბუნებრივია თვითონ არის უშუალოდ თვითმხილველი პროცესების ან ფაქტების რომლებიც ვითარდებოდა იმ პერიოდში, მან გაიხსენა მომენტი, რომ პანკისის ეგრეთწოდებული ანტიტერორისტული ოპერაცია, მეც არ ვიცოდი ეს მომენტი, ალბათ ბატონო პეტრე, თქვენ უფრო მეტად იცით და თქვენ ამას ან დაადასტურებთ, ან დაუშვათ უარყოფთ, მაგრამ როგორც ბატონი ომარმა ბრძანა, თურმე თვითონ გელაევს ჩაუტარებია ძალოვანი ოპერაცია თავისი ძალებით. მან სწორედ ჩაატარა ეგრეთწოდებული ვახაბიტური დაჯგუფების წინააღმდეგ, ჩაატარა ძალოვანი ოპერაცია. წაართვა მაგ ფაქტიურად მის ხელში ჩა $4 მილიონი გაუკეთა კონფისკაცია, გააძევა არაბი, ანუ ის დაუშვათ იგივე სალაფიტები და ვახაბიტური ორიენტაციის მქონე უცხოელი, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები, ფაქტიურად გააძევა ყველა ის ფორმირებები, რომლებიც ასე ვთქვათ, უდგნენ მათ უკან, ფაქტიურად გაწმინდა ბანკისი და მე თვითონაც ჩვენ გვაქვს ის ცნობილი რეიდი 30000 კაციან, როცა მისი გადავიდა რუსეთის ფედერაციაში და აბსოლუტურად და ამით ფაქტიურად ბანკისი ასე ვთქვათ და ასევე ამის ხელი შეუწყო რომ ქართულ ძალოვნების შემოსულიყო ანუ დაეკავენა ბანკისიდან შესაბამისად აღედგინათ იქ კონსტიტუციურ წესრიგი და იმ პერიოდში ფაქტიურად ბანკისში იყო ისლამური შარიათული კანონმდებლობა და ის შედიოდა ერთობლივი ისლამური იჩქერიის რესპუბლიკის ასე ვთქვათ დაქვემდებარებაში ხო ანუ აქ ბევრი რო ახლა ბოდიში და იჩემებს რომ მისი დამსახურება ყოფილა არ ვიცი ხა ეს რამდენად არის ხა ბატონო თქვენი უფრო მოსწრე ხავთ პერიოდში დაუშვათ იგივე თუნდაც ალასანიასაგან ირაკლიანსაგან გამიგია და ბატონო ალი ხაბუზანიასაგან გამიგია რომ ეს თურმე მათი ღვაწლია მათი ის არის თურმე როგორც აღმოჩნდა ეს არაიმდენად მათი ღვაწლი ამდენად არის ბატონი გელაევის რუსლან გელაევის ღვაწლი და უშუალოდ მისი პირადი ის ვთქვათ რომელიც მან გააკეთა მე შესაბამისად როგორც ჩანს უკვე აი ამ გაწმენდილ გარემოში ძალოვანებს მის საშუალება რომ ის ამბობს მისი ვალერი ხაბრძანიას ხებისგან განსხვავებით პატიოსნათ ინტერვიუებში ამბობს რომ სამინისტროს მაშინ ხო ეს კი უაღრესად წირი რესურსი ასე პირდაპირ ვერ ამბობს რომ ხელფასის სიმბოლური ხელფასების პირობებში როცა და ბენზინის რო არ ქონდათ მანქანებში რა უნდა გაეკეთებინა სამინისტროს საიდუმლო თუ არა ბატონო თქვენი ხელფასი რამდენი იყო საკმაოდ ეს პირველი მოადგილი 70 ლარი 70 ლარი ეს
170 ლარი თანხა იყო იმას ასეთი მაღალი ოჯახში თუმცა გვიჭირდა და გაჭირებით ცხოვრობდით იხარჯებოდა სულ ცოტა 5-ჯერ მეტი მაშინ მართალია სულ სხვა ფასები იყო დენზე გაზზე და ასე შემდეგ ეხლა ეს საერთოდ წარმოუდგენელია მაშინ სხვა ფასები იყო რომ მაინც ეს იყო ძალიან მწირი და რო არ ქონოდა ლეგალური სხვა შემოსავალი რა იქნებოდა ხო მაგრამ ლექციებს კითხულობ პროფესორი განდაბური და სხვა იყო დანაზოგი ქონდა ადრე და ასე შემდეგ ჩადებული როგორც იყვენ გაპროცენტებული ლეგალური თავდროზე გაეროს სისტემაში მუშაობდით თვითონ უშუალოდ ნიუ-იორკშიც მუშაობდით და გაეროს UNDP-ის წარმომადგენლობაში ერთ-ერთი ხელმძღვანელი პოსტი გეკავათ და მაშინ შეთავსებაში 98 წლებში კი 15 წლებში ასე იყო მე თქვენ ჯორჯენ ტაიმისისათვის მე თუნდაც ერთხელ ინტერვიუს კი ჩამოვართვით ძალიან საინტერესო ინტერვიუ იყო და თქვენ იყავთ ერთ-ერთი მე ვიტყოდი ბატონო პეტრე რომელიც ძალიან კარგი მოსაუბრე იყავით ძალიან გუთბილად მიმიღეთ მაშინ ვიყავი ფაქტობრივად სტუდენტი და თან მუშაობდი ჟურნალისტად და შესაბამისად გამიმასწრებდი ფუფუნების ასე ვთქვათ საგნებიდან პროდუქტებიდანაც კი ანუ ეს ვთქვათ ესეთი მაშინ ეს იყო ძალიან მე ვიტყოდი გასაკვირი და საკმაოდ დამაფასებელი მომენტი რა დრო ეს და მე მგონი ჩვენი ინტერვიუ გაგრძელდა მე მგონი ინტერვიუ გაგრძელდა საკმაოდ დრო ურთიერთობებში 3-დან 5 საათი გაგრძელდა ეს კარგად მოსწონს ხო ასე რომ ეს პატარა ესეთი რელიური გადახვევა ძალიან საინტერესო მაგრამ ის რომ თქვა ახლა გილაევის мотиваციაზე რა გითხრათ შეიძლება სწორედ ის რომ აი თავისი კონტროლი ერჩივნა და მარტო ის კი არა თქვა ესე ის რომ თქვა საქართველოს ძალოვანებთან ურთიერთობაში ის რომ თქვა იქ შვიდად ყოფილიყო პანკის ხეობაში თავის 400 იმასთან დაინტერესებული იყო იქ ვახაბიზმი არ ყოფილიყო და ასე შემდეგ ეს საკუთარ თემაა მაგრამ ფაქტია რომ ეს მაშინ გადაწყდა და აი რაკი ამ თემას შევეხეთ მე მინდა ყველა მიცოდეს გავიდა წლები და უკვე სააკაშვილის რეჟიმის დროს იქ იყო გამალებით რა ვიცი ნარკოტიკების შეტანა ვახაბიზმის აღზევება ხელშეწყობა პირდაპირ გაგებით ხელშეწყობა ნამდვილი ხელშეწყობა იმ დონეზე რომ აი იყო მომენტი როცა გამოსცილ ქართულ ჟურნალისტს ახლა არ ვიტყვი გვარს მე რა გეტყვით იქაურმა ქისტმა კაცმა მუსლიმმა კაცმა მაგრამ ხო იცით ყოფითი მუსლიმი სულიად მშვიდობიანი და არა თქვათ ვახაბისტური და არა აგრესიული მან უთხრა ჟურნალისტს რომ თქვენ უნდა იცოდეთ სუფთა ქართულით უთხრა ქისტმა კაცმა თქვენი მთავრობა და თქვენი პრეზიდენტი სააკაშვილი არის საქართველოს უპირველესი მტერი იმიტომ რომ რაც ხდება პანკისის ხეობაში სხვანაირად ამას ვერ აუხსნით თუ არა პირდაპირ დამიზნული ხელშეწყობა იმისა რომ აქ იყოს ვახაბიზმის აღზევება რომ აქ ეს ვრცელდებოდეს ყოველფრით რომ შემოდიოდეს დიდძალი იარაღი რომ შემოდიოდეს ნარკოტიკები და ეს ხდება სახელმწიფო შეწყობილ დონეზე მე შეგახსენებთ რომ 2008 წლის შემდეგ 2009 წლის თებერვალში სააკაშვილმა პარლამენტშიც კი დაიფიცა რომ რუსეთს დავშლით ძმარს ვადენს ცხვირიდან და რუსეთის დაშლას თურმე იწყებდა და ეს გამოაცხადა ჩრდილოეთი კავკასიიდან ამას მოყვა ლაფანყურის ოპერაცია როგორც ერთ-ერთი ასე ვთქვათ გამოვლინება მე თქვენზე კარგად ვინიცის თქვენ ხართ იმ კომისიაში რომელიც მუშაობს კონფიდენციალობის დასვით და ასკვერდიანი ეს ყველაფერი ამას მოყვა ის რომ აი თქვათ იგივე პიკი რომელსაც უნდა შეესრულებინა ამ ტელესტუდიას ტელევიზიას ამერიკის ხმისა და თავისუფლების ერთობლივი როლი და დაეშალა რუსეთი ანუ სრულიად გიჟური გეგმა მაგრამ რომ დაუბრუნდეთ ამ ვითარებას მაშინ 2001 წელს პუტინი დათანხმდა და ჩაიდო გულში ეს მის იყო დიდი შეურაცხყოფა რომ ბუშმა აუგზალა საქართველოში შესვლა და მაშინ ძალა არ ქონდა და დათანხმდა გასაგებია საერთოდ გადავხდები აი თვალებს ვერ უიტყვენ ყურსაც მეუბნებოდნენ 2011 მაისში ჩამოსულმა კერიმ პუტინს უთხრა რომ ნუ იყრი კენჭს ნუ დაბრუნდები პრეზიდენტი დიახ ეს ხო საინტერესო ფაქტია ეს უცნაური ფაქტია ქართულ საზოგადოებისათვის როცა კერიმ პიტა თუ ბაიდენ მოგოცავთ 2011 უკვე კერიმ ხო თუ ბაიდენ თუ არა ბაიდენ მართალი ხარ ვიცე-პრემიერმა ბაიდენმა მოსკოვში პირდაპირ უთხრა ეს იყო არ დაბრუნდეო და ეხლა წამოედგინეთ აი როგორ მიიღებდა ამას პუტინი რა დონის შეურაცხყოფად რას ჩაიდებდა გულში თუმცა პუტინმა მაშინ დათანხმდა გადატვირთვის პოლიტიკის დაწყებისა
აი ამ იმ ფონზე რაც ბაიდენის განცხადება, ნუ ხა პრივატული განცხადება იყო მართალია, რომელიც მე მას მე წარმოადგენება ეს ასე გამოაშკარავეს, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში იმ ფონზე მაინც პუტინი დათანხმდა აი ამ ჩვენ გვახსოვს ლავროვის და რა თქმა უნდა. ასე ვთქვათ, ჰილარი კლინტონის ეს ერთობლივი პიარ ღონისძიება. ჩვენ გვახსოვს ობამას ჩამოსვლა მოსკოვში. გვახსოვს საოცარი გამოსვლა ობამასი მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც ლაპარაკობს რუსეთზე როგორც პარტნიორზე და მე ამბობს, რომ ნატო ვერ მიიღებს თავის წევრად ქვეყანას, რომელიც საკუთარ საგარეო პოლიტიკას აშენებს რუსეთთან დაპირისპირებაზე. ერთი საქართველოს რუსებია და სააკაშვილი პირადად, თორე დანარჩენი იქ ნათქვამი იყო. ვინაიდან ნატო ეძიებს არა კონფრონტაციას რუსეთთან, არამედ ინტეგრაციას, პარტნიორობას, თანამშრომლობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაშინ ვაცხადებდი და რაკეთ ჩვენ დროში მაინც შეზღუდულები ვართ. გადავიდეთ თავარზე. ვაცხადებდი იმას, რომ ეს შეუძლებელია კარგად დამთავრდეს, თუმცა აუცილებელი იყო, იმიტომ რომ ამით ობამამაც თავის ხალხს, ამერიკელ ხალხს, ევროპელმა ლიდერებმაც თავის ხალხს უჩვენეს, რომ აი თქვენი შეკვეთა რაც არის, თანამშრომლობა და მშვიდობიანი პოლიტიკა რუსეთთან ბოლომდე ვასრულებთ. მე მახსენდება ბატონ პეტრე, თქვენი გამოსვლა საქართველოს პარლამენტში, სწორედ იმ პერიოდში თქვენ სწორად კარგად განვარტეთ იგივე ობამას ეს განცხადება, რაც იყო ძალიან საშინელი, არაადეკვატური, ну, რა თქმა უნდა, ისინი არაადეკვატური ხალხი იყო თვითონ, ვინც ნაცმოძრაობის, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ავტორიტარული და ჩუმი, როგორც იყო ესეთ ადრე იყო, ხო, ესე იგი ჩუმი უმრალესობა, ხო, აი, რომელიც ცენტრალურ-აზიური რაღაც, ასე ვთქვათ, ავტოკრატიული ტიპის პარლამენტი, ხო? დაახლოებით ცენტრალიზებული მოდელი იყო შექმნილი, ცენტრალიზებული მოდელის პარლამენტი. ნამდვილად, მე იქ ვიყავი და აი რა დიდი აგრესია გამოვლენა თქვენს მე და თქვენ როგორც აი მედგარი ებრძოლი ისე ამაღლად აღმართული დროშა და ასე უკვე განუმარტეთ თქვენ ზუსტად სწორად განუმარტეთ აბსოლუტურად თქვით მაშინ ეს ახსენეთ ეს ფაქტი კარგად მოგხსოვს ბატონ პეტრე და სწორად თქვენ იყავით ვისაც აი გეყოთ ვაჟკაცობა და სამოქალაქო პოზიცია რომ გაგემარტათ. რომ ცნობილი ფრაზა რომ იყო ბორის შენახრამა ბორის ტენიპრავ ხო? აი ბილოთო მიშა ამ შემთხვევაში არ იყო მართალი, ნუ ახლა ბილოთ ეს ძალიან ესეთი ის არის სიტყვა არაფია. 2009-ში მანამდე როცა ბაიდენი ჩამოდიოდა მე მომცას ერთადერთხელ სააკაშვილისთან დასწრებით სიტყვა და მაშინაც ეს ყველაფერი უთხარი, მაგრამ ნუ თქმა არ შველოდა. მაგრამ პუტინს დაუბრუნდეთ. მიუნხენში ღია ტექსტით ამბობს ყველაფერს რის გაკეთებასაც აპირებს. 2007 წელი თუ არა? დიახ. უსაფრთხოების კონფერენციაზე. აბსოლუტურად ღია ტექსტით. უსმენდნენ ერთგვარი სენსაცია და არავის არ ჯერა რომ ამის გამკეთებელია. აი ეს არის ტრაგედია. მერკელი ჩამოდის სოჩში გახსოვთ? ერთობლივი კონფერენცია საოცრებებს ამბობს რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ 2-3 ძლიერი პიროვნება რო დაждდა აიღეს ფანქარი ხელში და გაყვეს სოფლიო. და ეხლა ზოგიერთ ბიძიებს რამის გაკეთება უნდა აღარ გამოვა. რატო იცით? იმიტომ რომ პუტინი მართლა ალბათ აღიქვამს იმას, რომ დასავლეთი ემტერება რუსეთს, რომ დასავლეთი ყველა ხერხით და პირველ რიგში სპეცსამსახურების მეშვეობით ატარებს ამ თავის ინტერესებს რუსეთის საზიანოდ. როდესაც ნულანდი დაინახა კიევში ფონთოშების დარიგების პროცესში პუტინმა, ხოლო შემდეგ ჩვენ ყველა მოვისმენთ სატელეფონო საუბარი, სადაც ნულანდი, ვიქტორია ნულანდი, ხო? თანაშემწე საბჭო მდივნისა კარნახობს ამერიკის ელჩს კიევში, რომ ახლა იაცენიუკმა ასე იმოქმედოს, კლიჩკომ ისე იმოქმედოს. და ასე შემდეგ ეს ახმული იყო პირდაპირ შეთქმულებად. პუტინს ეს აღიარებულია გამოჩენილი რუსი პოლიტოლოგების მიერ, ვინც მათ შორის ძალიან პირადად კარგად იცნობენ პუტინს, მას სიკვდილივით ეშინია ფერადი რევოლუციისა მოსკოვში. მან ძალიან კარგად იცის ის პარამეტრები, მაკროეკონომიკური თუ მიკროეკონომიკური, რაც რუსეთში არის ბოლო წლების განმავლობაში, ყოველგვარი სანქციების გარეშე, საქმე უკვე ძალიან ცუდად მიდიოდა, სოციალური დაცვა, ჯანდაცვა, ჩემო ბატონო, მედიცინა და ასე შემდეგ, საშინელი ციფრებია. 25,000 ადამიანი ყოველწლიურად იღუპება მხოლოდ ნარკოტიკებით, მათ შორის ჰეროინის მოხმარებით პირველ ადგილზე რუსეთი. დუღდება ეს. ეს ყველაფერი გადაფარა აი ამ პატრიოტული ფსევდოპატრიოტული მოქმედებით ყირიმის ანექსიით მიიღო ისევ თავისი 85% ალალად რეიტინგისა,
ისეთი განწყობა რუსეთში, რასაც რა თქმა უნდა ხელს უწყობს პროპაგანდა. დამბრუნებელი ესეთი სლოგანებიც კი ხდება. საბირატის ზიმეილ. ხო, დაახლოებით ეგეთი. შენკრები ამ მიწებისა და ასე შემდეგ. ხო, გუშინ აი ამასთან ფილმშიც იყო ესეთი ხაზი გამახვილებული, როდესაც პუტინს უკავშირებენ ელექტრონული სოციალური მონეტარიზაციის პოლიტიკას, როდესაც პუტინმა მთელი ეს ფულებს აკუმულაციას დაიწყო 2008-2009 წლებში ეკონომიკური კრიზისი. რაც სხვა შორის გამპირობებული იყო 5-დღიანი ომის შედეგად. შედეგების მიხედვით, ხო, შედეგად დაიწყო ეს მსოფლიო ეკონომიკური კრიზისი, მასტერობებული, ასე ვთქვათ, შედეგი სწორედ იყო, რომ ასე ვთქვათ, ომი იყო და ამან გამოიწვია მსოფლიო კრიზისი, ეკონომიკური კრიზისი, ჩვენ გვახსოვს ეს კრიზისი. მაშინაც სწორედ ლარის კურსი ყველაზე კრიტიკულ, ასე ვთქვათ, ნიშნულამდე, მართალია ესეთ კრიტიკულამდე, როგორც ახლა ავიდა დღეობის კუთხით, მაგრამ კრიზისი იყო და სწორედ მაშინ პუტინმა მთელი ეს თანხები, რაც მას ჰქონდა აკუმულირებული დაწყებული სტრატეგიული სარეზერვო ფონდიდან, დაწყებული ეს ნავთობის სისტემიდან პირდაპირ გაუშვა ხალხებში, ანუ მოახდინა მოსახლეობაში მისი მონეტარიზაცია, ანუ უშუალოდ კომპენსაცია. ეს სარეზერვო ფონდი. კუდრინი მართალია ეს კუდრინს უკავშირდებოდა, მაგრამ პუტინი იყო პრემიერ-მინისტრი. ანუ ეს ორი პოპულისტური ნაბიჯი, ეს მონეტარიზაციის პოლიტიკა და შემდგომში უკვე მოგვიანებით, რა თქმა უნდა, ყირიმის ეს პირველი, რა თქმა უნდა, დაბრუნების პოლიტიკა, ძალით ოკუპაციის, მამაიც ვიტყოდი და ანექსიის მეთოდის სტრატეგია, რუსეთში საკმაოდ დიდი მოწონება დაემსახურა და როგორც იგივე თუნდაც აი თქვენ რო გავისმენთ იგივე დიმიტრი სუსლოვის სიტყვები, მის სიტყვებით თქვა, რომ 2020 წლამდე პუტინს არავითარი ასე ვთქვათ, პრობლემა, არავითარი პრობლემას არ ემუქრება და პუტინი როგორც იქნება საკმაოდ გავლილი, ისე იქნება აი ამ პერიოდიდან, ანუ რაღაც 2024 წელი ახსენა. აი ვერ დავეთანხმები, მე სხვა შეფასება მაქვს, მაგრამ ხო, რა თქმა უნდა, დიმიტრი სუსლოვი სერიოზული სპეციალისტია, სერიოზული მეცნიერია. თავის დროზე არ დავეთანხმე და მქონდა საუბარი ბჟეზინსკისთან, რომელიც აქ იყო ჩამოსული თბილისში, რომელიც არათაგოდან ფასთან შეხვედრა პირისპირ. მაშინ ამტკიცებდა ხო გავს წერილი მისი, რომ ჩალპაებთანაც მე მგონი. ეს და მე მინდა დავუშვებ ბატონ პეტრე, ალბათ თავისი სტილი, თავისი ცხოვრების გამლი პერიოდი გამომდინარე და თავისი კარიერული განვითარების ალბათ უფრო ქართველ რიჩარდ პაიფსია. ისიც საკმაოდ სახელმწიფო ადმინისტრაციაში მუშაობდა. თუ არ ვცდები, იყო პრეზიდენტის აპარატის უფროსი რამოდენიმე იმაში ადმინისტრაციაში, საკმაოდ ასე ვთქვათ, კარგი კარიერული არამოდიმანი პოლიტიკოსიც იყო, რომელსაც ანუ და რუსეთის უბადლო მცოდნე. მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ ეს ყველაფერი ხდებოდა ედვარდ შევარდნაძის წყალობით, რომ მისი აპარატის უფროსი ვიყავი და თხოვდა ხოლმე დაესწარი, დაელაპარაკე და ასე შემდეგ. ხოლო ისინი პაიფს იქნებოდა თუ ბჟეზინსკი თუ კისინჯერი ამბობდნენ ერთ და იგივეს. ამ კაცთან ისწავლე იმდენს, რამდენსაც ვერცერთ აკადემიაში ვერ ისწავლე. და მეც მithქვამს ხოლმე, რომ ჩემზე ნიჭიერი ადამიანი გასცემთ მეც ისწავლიდა ალბათ, მაგრამ ესე. მაგრამ ბჟეზინსკის უბრუნდები და ბჟეზინსკი მაშინ წერდა, ბარემ 17 წლის წინათ წერდა, რომ გაივლის სულ 15 წელი გასული ეს დრო. დიახ. რუსეთში შეიქმნება მესამე ფენა. თანამედროვე ახალგაზრდა ბიზნესმენები წამოვლენ. მთლიანად თავისუფალი პოსტიმპერიული სინდრომისაგან. მათ აღარ მოუნდებათ არავითარი რევანშიზმი და იმპერიის აღდგენა. ისინი იზრუნავენ რუსეთის ჭეშმარიტ ინტერესებზე და ყველაფერი შეიცვლება. აი შემეცოდა ეს ასაკოვანი ადამიანი, თორე გაუგზავნიდი ლამის აი მიდოდა გაგზავნა წერილისა ყირიმის ანექსიის დროს. სად არის ეს ფენა? იმიტომ რომ მაშინ ვეუბნებოდი, რომ რუსეთის მასშტაბი სხვა არის. ხან შეიძლება მართალი ბრძანდებით, მაგრამ 15 კი არა. შეიძლება 35. ან 55 წელი დასჭირდეს ამას. იმიტომ რომ ასე არ ხდება, ეს რუსეთია. და სად არის? აი სად არის ეს ფენა? სად არის თუ არის პოსტიმპერიული სინდრომი, ახლა არის აყვავებული და როგორი ასე ვთქვათ, ფსევდო თუ რაღაც პატრიოტული ასე ვთქვათ, იმართება ღონისძიებები რუსეთში, მარაზმამდე მიდიან, ხო? რა თქმა უნდა. უკვე რაღაცა წარმართული ცეკვები იმართება როსის ძახილით და ასე შემდეგ. ახლა არის კულმინაცია იმას შემდეგ, რაც ბჟეზინსკის ადრე თუნდა ყოფილიყო უკვე ეს იდილია, დემოკრატიული და თავისუფლება და ასე შემდეგ. ასე ხდება. თუმცა ცნობილ ამერიკელ გეოპოლიტიკოსმა კოლინ გრეიმ თავის მობილ გეოპოლიტიკურ ნაშრომში პირდაპირ განაცხადა, რომ რუსეთი შეუძლებელი იყოს დემოკრატიული და თავის განვითარებით მას მიჯილი აქვს იყოს ავტორიტარული ხელისუფლების მქონე სახელმწიფო. აი პირდაპირ წას კოლინ გრეი, ალბათ თქვენ ეგონ ბარი რო მაშინ აფრთხილებდა პერესტროიკის დროს ასე რომ ეს მე მგონი ბუნებაში არის, იმიტომ რომ დიდი სიმწის მქონე ქვეყანა, რა თქმა უნდა და მას რუსეთის მოსახლეობა, საზოგადო სოციუმს მე ვიტყოდი,
ну გააჩნია მისი მე ვიტყოდი ილუზიური დავარქვა თუ რას დავარქვათ სადავტებული მოსაზრება რომ ეს არის დიდი ტერიტორიების მფლობელი და შესაბამისად დიდი ამბიციების მქონე ქვეყანა და იმპერია ფაქტი იმპერიალისტური ეს ვთქვათ ხედვა დომინანტობს მათ აზროვნებაში შეიძლება მათ ის არ უნდათ გამოვლენ მაგრამ ქვეცნობიერად ეს ასია აი კისინჯერის სიგნიდან 200 წლის განმავლობაში რუსეთი როგორც სახელმწიფო საშუალო წელიწადში მისი ტერიტორია იზრდებოდა ბელგიის ტერიტორიის ტერიტორიით ეს ხო წარმოუდგენელი რამ არის მსოფლიოში და მე უკვე ეს მე-6-დია დედამიწისა და უკვე 59 წელს სტალინის იუბილეზე იქნება სტალინი 49-ში მოუძებნის ინიციატივით ჩინეთის არ შეიერთა არა როგორც მე-16 რესპუბლიკა საბჭოთა როგორც თავის დროზე ეს შეეხო თუ არ ვშტები ტუვის თავისუფლად არსებობდა ტუვის რესპუბლიკა რომელიც 38 წელს ხალხმგოლის ომების შედეგად მე მგონი შეუერთდა საბჭოთა კავშირს ტუვას შევიდა როგორც ავტონომიური რესპუბლიკა მაგრამ ამ იგივე მოდელით აპირებდა სტალინი თუაც იგივე მარშალ ჩოებალსანის იდეაც იყო რომ მონღოლეთი შესულიყო ასევე და მე ჩინეთმაც ანუ 59 წელს მაუძედუნმაც იმართა სტალინის რომ ესე იგი ჩინეთის მზად იყო გამხდარიყო საბჭოთა კავშირის მე-16 სავიასპუბლიკური რესპუბლიკა. მაგრამ სტალინმა მოსახლეობიდან გამომდინარე ადვილად დათვალა ვინ სად იცხოვრებს და ვის ჩაბარდება მაშინ ციმბირი. სხვა შორის ესეც აი მაყურებელმა რომ იცოდეს უფროსი თაობისაგან გამიგია მე ჯერ 60-იან 70-იან წლებში და მე გამოქვეყნდა მიხეილ ჭაურელის მოგონებები, რომელიც დაესწრო 59 წელს სტალინის იუბილეისადმი ღონისძიებას კრემლში მოგეხსენებათ ეს იყო იმ ფილმის ავტორი, ბერლინის დაცემის ავტორი იყო და საკმაოდ კარგი ურთიერთობა და ახლო ჰქონდა სტალინთან და ახლოს იდგა. აი რამდენიმე მეჩში ამ ყველაფერს ხედავდა. თქვენი ჩინეთის დამოკიდებულება მთელი მსოფლიოსადმი ტრადიციული რომ მსოფლიო რაღაც უმნიშვნელო რაღაცებისგან შედგება და აი ასე ვთქვათ იმპერია, ჩინის იმპერია არის თავარი კვანძი და ცენტრი მსოფლიოსი. მაოძედუნის შემოდის უახლოვდება სტალინს, დერეფანი არის მისთვის, რომ ყველა ულოცავს სტალინს 70 წელს 1 მეტრი გაუკლდა, რომ ხელი ჩამოერთმია და დაემხო მუხლებს. და ეს ბოლო მეტრი მაოძედუნმა მუხლებზე ხოხვით გაიარა და მოეხვია სტალინის მუხლებს. და აი რომ მოეხვიო, სტალინმა შემხედაო, ქართველი მე ვიყავი ახლო-მახლო და თვალი ჩამიკრავო. რომ აი მივაღწიეო იმას, რომ ასეთ ეს მოხდა, ეს ძალიან საინტერესო რამ არის. რატო თქვიეთ, იცით, აი ხშირად ამბობენ რუსეთში და წერენ შესანიშნავი პოლიტოლოგები, რომ არ შეიძლება იცხოვრო როგორც აბრამოვიჩმა, ნაგულისმევია პუტინის ძმაკაცი, მილიარდერი აბრამოვიჩი, რომელიც პუტინის დახმარებით არის. ამხელა მილიარდერი. და გინდოდეს მართო და იყოს სტალინის ტოლი მოღვაწე. არ შეიძლება ეს არ გამოვა. პუტინი რომელიც ცნობილია თუ თავისი ვილებით, თუ თავისი ქალიშვილების ასეთ ფუფუნებაში ცხოვრებით, თუ საათების 26 მილიარდი დოლარის მფლობელია. სულ ცოტა 26 მილიარდი დოლარის იური კოვალჩუკის კოვალჩუკი, ტიმჩენკო და რომელიც ასე შემდეგ ხომ? აი ეს პუტინი პეტრე ოზერო რომელიც ჯერ პეტერბურგში დააარსა და შემდეგ გადაიტანა ლუქსემბურგში და ასე შემდეგ. ეს პუტინი შარშან 7 მაისს როდესაც ჩამოვიდა შვეიცარიის პრეზიდენტი. და პრეზიდენტი შვეიცარიის მოგეხსენებათ როტაციით არის ერთ-ერთი მინისტრი პრეზიდენტი. ასე საგარეო მინისტრი როლთორსტი. კი. და ამ დროს სადოქსე და ეოთოს ის იყო. ჩამოვიდა და შეხვდა პუტინს კრემლში. და გზავნილი იყო ძალიან მარტივი. ის ასაც სტალინს ვერ ეთყვა და ძალიან დომებოდა, რომ აი მოიქეცი წესიერად. თორემ აი ეს შენი აუარები, ეს შენი მილიარდები და ასე შემდეგ და სადღაც უნდა გაჩერდე. ამის შემდეგ მოხდა სასწაული და რუსეთის პატრიოტებმა, როგორებიც არიან, რომელიმე დუგინმა და სხვა, აღიქვეს პუტინის ღალატი. პუტინი გამოვიდა, პრესკონფერენციაზე დადგა და თქვა, მე ამას ყვების გამო ახლა ცივობზე გადავალთ და მისი არსი დღევანდელი უნდა აუხსნა და განსხვავება იმ ცივებისგან. და თქვა პუტინმა შემდეგი რამე. თუ კი 2 დღით ადრე ჯერ კიდევ მანამდე აცხადებდა პირველი რომ უკრაინაში პრეზიდენტის არჩევნები იქნება სრულიად არალეგიტიმური, იმიტომ ნამდვილი პრეზიდენტი, კანონიერი ლეგიტიმური პრეზიდენტი გადმოაგდეს და აგერ რუსეთში პოვა თავშესაფარი. ვისი რჩევენ? არალეგიტიმურია. ეს პირველი და ძალიან მეორე. რომ
თუ არსებობს ეს ერთად თვითგამოკვევის პრინციპი და შეერთებული შტატები და გაერო თუ ამას მისდევს, აგერ ბატონო ლუგანსკი, დონეცკი, აგერ ნოვოროსიის სხვა პროვინციების მერვედია, 8 სუბიექტია ხო ჯამში. მათაც აქვთ ამის უფლება. და აი ამ უწყვეტი განცხადებების ფონზე შვეიცარიის, არა ამერიკის, არამედ შვეიცარიის პრეზიდენტთან ხანმოკლე, მაგრამ ფრიად შინაარსიანი საუბრის შემდეგ, რაცაც წინ უძღოდა ობამას განცხადება CNN-ით, რომ ყველა ანგარიში ვიცით. საზღვარგარეთ გატანილი ყველა ანგარიში რუსეთის პოლიტიკური ელიტისა ჩვენ კარგად ვიცით. ხოლო ფედერალური რეზერვის უსაფრთხოების სამსახურის უფროსი გამოდიოდა CNN-ზე მახსოვს და ფარიდ ზაქარია ეკითხებოდა ესე ვიცითო ჩვენ ყველაფერი კი CNN-ის ცნობილი გადაცემის წამყვანი ვიცით ეს ყველაფერი გვაქვს და აი ამის შედეგად პუტინი ამბობს რომ არჩევნები ყველაზე კარგი გადაწყვეტილებაა ნამდვილად ლეგიტიმურია არ მოიძებნა არავინ რუსეთში რომ ეთქვა გუშინ წინ რომ ამბობდი საპირისპიროს რა მოგივიდა სად გაიქეცი ხომ არა მივესალმებიო ამაზე უკეთესი გზა რომ უკრაინაში დაშოშმინდეს ყველაფერი არ არსებობს და მეორე თქვა პუტინმა სიტყვა სიტყვით გეტყვით მე არა მაქვს უფლება უკარნახო რამე დონეცკს და ლუგანსკს მაგრამ თუ რამე ავტორიტეტი არსებობს ჩემი მე მივმართავ ამ რეგიონებს რომ თავი შეიკავონ რეფერენდუმებისაგან და დამოუკიდებლობის გამოცხადებისაგან ანუ ამაზე მეტი ლუსტრაცია რომ სინამდვილეში შენ გირჩევნი აბრამოვიჩივით ცხოვრება და მადლობა ღმერთს, იმიტომ რომ ეს აკავებს. და მხოლოდ პიარის გურისთვის გარკვეულ დონეზე, ასე ვთქვათ, აჩვენებ ხალხს, რომ აი შენ ხარ მეორე სტალინი, ძნელი წამოსადგენია. და აი ბოლო გამოსვლა პუტინისა ამ ხრივ, რაც შეფასდა და სხვა ფედორ ლუკიანოვმა ბრწყინვალე წერილი დაწერა მოსკოვ ტაიმსში. და ფედორ ლუკიანოვი ყოველთვის იმას იცავს, აი რომ თქვენ პარტიის ხასთან ერთად ირხევა მხოლოდ და ესე რომ პუტინს უნდა შვიდობიანი თანაარსებობა დასავლეთთან. აი ამ მდგომარეობაში ჩავარდნილი პუტინი დღეს ეძებს გზებს, რომ ერთი მხრივ შეინარჩუნოს სახე შინ, რომ ხალხმა არ დაინახოს, რომ სინამდვილეში მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის, რომ განმტკიცებინა პირადი თავისი ძალაუფლება და არა მართლა პატრიოტული მიზნების გამო მან ააგორა ეს ტალღა ყველაფერი მათ შორის ანტიდასავლური მეორე მხრივ მას არანაირად არ აწყობს ჭეშმარიტი ნამდვილი ცივი ომი ყველა მიმართულებით ამას ვერ გაუძლებს და იცის აი ამ მხრივ შეერთებული შტატების პოზიცია ევროპის პოზიცია არის ძალიან საინტერესო ცოტა ჩვენი დროის საფაქტურად გამოიწურა ჩვენ გვექნება საშუალება. კი რა თქმა უნდა, აუცილებლად მე სამწუხაროდ ისე საინტერესო გავიდა ეს ჩვენთვის განკუთვნილი 50 წუთი რომ აი რა თვალი დახამხანებაში მე ბოდიში მოხდა პეტრეს რო ეს კონცა ის დროის საიტონში მაშინ ერთ ფრაზას შეჯამებისათვის რომ ყველას მინდა ვუთხრა რომ ეს არ არის ის ცივი ომი. გასაგებია. ეს არის სულ სხვა აი ნაპოლეონის სიტყვები რომ ისტორია მეორდება, მაგრამ მეორდება როგორც ფარსი, ის რაც იყო ტრაგედია. ეს უფრო ფარსია, მაგრამ სიმტკიცე, სიფრთხილე დასავლეთს და მით უმეტეს ჩვენისთანა პატარა ქვეყანას, რომ გაუძლოს დღეს იმას, რაც ხდება, ეს გმართებს ათმაგად ამ ფონზე. დიდი მადლობა ბატონ პეტრე. რა თქმა უნდა ჩვენ კიდევ გვექნება საუბარი აუცილებლად, იმიტომ რომ ამაზე ჩვენ არ გავჩერდებით და შემდეგ ბატონი პეტრე იქნება ჩვენი სტუმარი და ეს უახლოეს პერიოდში მოხდება. ჩვენ გვექნება საუბარი სწორედ ცივი ომის ანუ ჯერ ანალიზზე, რომ რაც მოხდა კლასიკური ცივი ომი და რაც ახლა თქვენ ისეთ კონფერენციაზე მიბრძანდებით, რომ მოვისმენთ ჯერ თქვენგან აუცილებლად რა იქნება და თქვა თქვენს გახსნებთ ამასთან დაკავშირებით და უღურბეს მადლობა ბატონ პეტრე. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო თემა იყო და რა ვიცი, მე პირველად ესე ვთქვათ ყველა ესე ვთქვათ მევიტყოდი ფარი ასე დამოიკვეთა ჩემი დროს შესაბამისად მე როგორც წამყვანმა მთელი ისე მოგესით თქვენ ბატონ პეტრე მართლაც საინტერესო მოსაუბრე ზანდები და ძალიან კარგად აღწერეთ და ახსენით მათ შორის ჩემისაც თუ რა პირობებში მიმდინარეობს ახალი ცივი ომი და მიეცით ეს დეფინიცია ამიტომ შემდეგ იმაზე სხვანაირი ამიტომ რომ ჩვენ კიდე გვექნება აუცილებლად მოგიწევთ თქვენ და ჩვენ გვექნება ერთ საუბარი უკვე უშუალოდ ცივი ომის კლასიკურ და ამ ცივი ომის როგორ შედარებით ანალიზს გავაკეთებთ ყველა ვარიანტში.
დიდი მადლობა რომ ჩვენთან იყავით. დღეს მინაგითრათ რომ ჩვენი სტუმარი იყო ბატონი პეტრე მამრაძე. დიდი მადლობა. მე ამ გადაცემის წამყვანი ვახტანგ მაისაია და შემდგომ ასე ვთქვათ გადაცემებისათვის კიდევ შევხვდები კიდევ შენ გადაცემაში. დიდი მადლობა ნახვამდის.